Америкის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში. Რა გზავნილები დატოვა მაიკ პენსმა? Როგორ პასუხობს რუსეთი თბილისი-ვაშინგტონის ახალ ურთიერთობებს და რა მიზანს ისახავს 8 აგვისტოს ვლადიმერ პუტინის ოკუპირებულ აფხაზეთში დაგეგმილი ვიზიტი? ვაშინგტონის გამკაცრებული სანქციები მოსკოვის წინააღმდეგ და დოკუმენტში ეგუჟერ ნახსენები საქართველო. რა ნაბიჯები უნდა გადადგა საპასუხოდ საქართველოს ხელისუფლებამ? Უყურეთ დღეს განსაკუთრებულ თვალსაზრისში გიორგი რუხაძესთან ერთად. Им понзе, рамдгомаробаше стресари сакартвело, ром сул ахлахан амбобнен магалитат, ром сакартвело гакра саертшаршо радаребидан да ром ყოველდღე გრძელდება მწუწავი ოკუპაცია რუსეთის მხრიდან, ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება ისევ ქართული მიწების წაღება რუსეთის მხრიდან. Ай ам ყოლაფრის ფონზე რა მნიშვნელობა ჰქონდა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტს და რა მნიშვნელობა ჰქონდა ესეთ სერიოზულ მასშტაბურ წვრთნებს საქართველოში? Ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია ის, რომ თავისთავად ფაქტი, რომ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი მის პირველ ევროპულ ტურნეში, ასე ვთქვათ, ჩამოდის საქართველოში და ეს არ იყო ბევრი ქვეყანაში ნამდვილად ჩასვლა. ვიზიტის ტრაექტორიიდან დავიწყებ: ესტონეთი, საქართველო, მონტენეგრო. Თუ კი აქამდე ამერიკის პრეზიდენტები თუ ვიცე-პრეზიდენტები ჩამოდიოდნენ საქართველოში და ახლა სიტყვაზე აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო ან რაღაცა აი ესეთი მარშრუტი, საქართველო იყო რეალურად შავი ზღვის აუზში ერთადერთი ქვეყანა, სადაც პენსი ჩავიდა და მნიშვნელოვანია, რომ საქართველო მოყვა, მოდი ასე ვთქვათ, იმ ქვეყნების მარშრუტში, სადაც თვალსაჩინოა რუსეთის აგრესია. Ხო, ბალტიისპირეთში სერიოზულად შეშფოთებულები არიან რუსეთის ქმედებებით. ბალტიის ზღვაში მონტენეგროს უახლახანს გახდა ნატოს წევრი და რუსეთმა ლამის სახელმწიფო გადატრიალება მოახდინა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არ მომხდარიყო და საქართველოში აშკარად ხედავთ თუ რა ხდება რუსეთის აგრესიულ ნაბიჯებს. ცოცავი ოკუპაცია იქნება ეს თუ სხვა მიმართულებით. შესაბამისად, ბუნებრივია, მნიშვნელოვანია ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის პირველ ევროპულ ტურნეში საქართველოს მოხვედრა. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ მისი ეს ვიზიტი უპრეცედენტოდ, ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბიან საერთაშორისო წრთნებს დაემთხვა და მაიკ პენსის საქართველოში ვიზიტისას საქართველოში მრავალეროვანი კონტინგენტი ამერიკელებთან ერთად, ქართველები, ბრიტანელები, გერმანელები, ასე ვთქვათ, უპრეცედენტო რაოდენობის დასავლური სამხედრო, ამერიკული სამხედრო ტექნიკა ამ რამდენიმე ასეულ მეტრში ჩაუვარა რუსეთის საოკუპაციო ძალებს. ხო, ესე სიმბოლური იყო, ბუნებრივია და მნიშვნელოვანი იყო და რა თქმა უნდა გამოყოთ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის გზავნილები. ძალიან თამამი, ძალიან პირდაპირი, არაურაზროვანი გზავნილები, რომელსაც მე მგონი საქართველოს არც ხელისუფლება ელოდა რეალურად აი ესეთ თამამ განცხადებებს. როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ წითელი ხაზების გადაკვეთას ამერიკის შეერთებული შტატები არავის არ აპატიებს და მათ შორის რუსეთს და ეს წითელი ხაზი რომ საქართველოზე გადის და ის რომ ის ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთის მხრიდან აი იმ ქვეყნებს მკაცრ პასუხს გასცემს, რომლებიც საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციით არიან დაკავებულები, ხო? ეს განცხადებები, რომელიც გააკეთა მაიკლ პენსმა, იყო თუ არა დაგეგმილი აი ამ განცხადებების გაკეთება? გასაგებია, რომ მსგავსი ვიზიტები იგეგმება დიპლომატიურ დონეზე საკმაოდ დიდი ხნით ადრე, ის მზადდება საკმაოდ დიდი ხნით ადრე. ვიზიტის დაგეგმისას თავიდან იყო თუ არა ვთქვათ ამერიკის ადმინისტრაციის მხრიდან განსაზღვრული მსგავსი მკვეთრი განცხადებების გაკეთება? ვიზიტის დაგეგმის დროს არ იგეგმება განცხადებები. ხო, ვიზიტი შეიძლება დაიგეგმოს ვიზიტამდე 1 წლი, 2 წლი, ამ შემთხვევაში მინიმუმ რამდენიმე თვით ადრე. ხო? და მაგრამ შემდეგ უკვე გზავნილები თუ როგორი იქნება, ეს ყველაფერი მზადდება ბუნებრივია რამდენიმე დღით და შეიძლება კვირით ადრე ვიზიტამდე და ძალიან ხშირ შემთხვევაში გზავნილებზე გავლენას ახდენს ის მოვლენები, რომლებიც ხდება და ვითარდება აი ამ პერიოდის განმავლობაში. დარწმუნებული ვარ, რომ სიტყვაზე 6 თვის წინ რომ ჩამოსულიყო მაიკ პენსი, განცხადებები იქნებოდა აბსოლუტურად სხვანაირი. მაგრამ იმ ფონზე, რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში და განსაკუთრებით შიდა პოლიტიკაში, იმ ფონზე, რომ ფაქტობრივად კონსენსუსი არსებობს იმაზე, რომ რუსეთი ჩაერია ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში, იმ ფონზე, როდესაც კონგრესი, სენატი და წარმომადგენელთა პალატა
прецедентно магали корумит иребен ахал санкциевс русеттан мимартебаши да ай ам санкциеби нацилобри русец уцастеба имитом ром ман საქართველოში ჩაიდინა დანაშაული და გადადგა საოკუპაციო ნაბიჯები ай ам კონტექსტში უკვე რბილი განცხადებების გაკეთება ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის მხრიდან საქართველოში უკვე ძნელი იქნებოდა. გარდა ამისა, უფრო სიღრმისეულად თუ შევხედავთ ამერიკაში მიმდინარე მოვლენებს, დავინახავთ, რომ კონგრესმა აქ ისეთი ნაბიჯები გადადგა, რის შედეგადაც თვალსაჩინო ხდება, რომ ამერიკის საკანონმდებლო ორგანო აღარ ენდობა ამერიკის პრეზიდენტს რუსეთთან მიმართებაში პოლიტიკის განსაზღვრაში და შეშფოთებით უყურებს იმას, რომ ამერიკის პრეზიდენტმა მართლაც არ განახორციელოს ის დაანონსებული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, კონგრესმა აი ამ ნაბიჯით ფაქტობრივად ხელი შეუკრა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს და მოდელს თქვა ჩამოართვა ბერკეტები რუსეთთან საგარეო პოლიტიკის წარმოების. აქ უკვე ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ამოცანაა, რომ გააქარწყლოს ის ეჭვები, რაც რუსეთთან მიმართებაში მასთან არსებობს და რეალურად დაიბრუნოს ნდობა და ბერკეტები. სწორედ აი ამას ემსახურებოდა ჩემი აზრით მაიკ პენსის აი ესეთი თამამი და არაურაზროვანი განცხადებები რუსეთთან მიმართებაში, რომ სიგნალი გაეგზავნა ამერიკული პოლიტიკური ესტაბლიშმენტისთვისაც ერთის მხრივ და მეორის მხრივ მსოფლიოსთვის, რომ ამერიკის პრეზიდენტი და თეთრი სახლი, სახელმწიფო დეპარტამენტი საერთოდ არაპირებს რუსეთისადმი რაიმე ტიპის დათმობის პოლიტიკის წარმოებას. ანუ აი ჩემი აზრით აი ამან განსაზღვრა მაიკ პენსის განცხადებები და არა იმან რომ ადრე დაგეგმეს ან რაღაცა, უბრალოდ ვითარება დღეს ვითარება ისეთია, სხვადასხვა დღევანდელი განცხადება თუ გუშინდელი უფრო სწორად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის, როდესაც მან თქვა, რომ კონგრესი დაადანაშაულა იმაში, რომ აი ამ ახალი სანქციების შედეგად ამერიკა-რუსეთის ურთიერთობა ფაქტობრივად დავიდა ყველაზე დაბალ დონეზე, ყველაზე დაძაბულ დონეზე და მეც ვეთანხმები, რომ რეალურად ცივი ომის შემდეგ ასეთი დაძაბული და ასეთი გაუარესებული ამერიკულ-რუსული ურთიერთობები არ ყოფილა. და ამაში რეალურად ტრამპმა კონგრესი დაადანაშაულა და ეს მიანიშნებს იმას, რომ ტრამპს არც სურდა და არც უნდოდა აი ამ სანქციებზე ხელის მოწერა, ის უბრალოდ იძულებული გახდა. და საინტერესოა ალბათ, ასე ვთქვა, მთავარი ქორის კონგრესში, სენატში მაკეინის პასუხი, რომ ეს კონგრესის ბრალი კი არ არის, ეს არის ვლადიმერ პუტინისა და რუსეთის იმ პოლიტიკის ბრალი, იმ ნაბიჯების ბრალი, რომლის შედეგადაც ის ამერიკის არჩევნებში ჩაერია, ამერიკის დემოკრატიას საფრთხე შეუქმნა და მის მეზობლებისადმი საუბარი აქვს საქართველოზე, უკრაინაზე, მოლდოვაზე, აგრესიული პოლიტიკის შედეგია რეალურად ის ნაბიჯი, რაც ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანომ გადადგა და არა ის, რომ თვითონ კონგრესს აპრიორი უნდა რუსეთთან, ასე ვთქვათ, უარესი ურთიერთობები, ნამდვილად არა. შესაბამისად, აი ეს საინტერესო წრე, რომელიც ერთის მხრივ ვიწროვდება რუსეთის გარშემო და მეორის მხრივ ვიწროვდება ამერიკის პრეზიდენტის გარშემო, იქიდან გამომდინარე, რომ მას სულ უფრო მეტად ეზღუდება რუსეთთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, შანსი, რომ ის პოლიტიკა აწარმოოს, რომელიც მან თავიდან დაანონსა, და ასევე ეზღუდება მას პოლიტიკის წარმოების ბერკეტები, იქიდან გამომდინარე, და თავისუფლება, რადგანაც კონგრესმა მას ჩამოართვა უფლება ერთპიროვნულად გააუქმოს სანქციები, რაც ყოველთვის იყო ხოლმე ამერიკის პრეზიდენტების პრეროგატივა. ასე რომ ძალიან საინტერესო ფაზაში შედის ერთის მხრივ ამერიკა-რუსეთის ურთიერთობა, მეორის მხრივ ტრამპის პრეზიდენტობის რამდენი 6 თვე გავიდა და შემდგომი პერიოდი, და ბუნებრივია აი ამ კონტექსტში საქართველოსთვის იქმნება შესაძლებლობები და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოიყენოს, იმიტომ რომ დღეს ამერიკის ინტერესებშია, ტრამპის ინტერესებშია და ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინტერესებშია, რომ მან მსოფლიოს დაუმტკიცოს და სხვადასხვაის მან შეუძლია ეს მსოფლიო დაუმტკიცოს საქართველოსთან მიმართებაში, თუ რამდენად უკომპრომისოა მისი პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. ამაზე უკეთესი მაგალითი ვერ მოიფიქრებს, რა, თუ კი საქართველო შეეცდება ასე ვთქვათ, იქითკენ წაიყვანო შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, რომ ის წამოვიდეს საქართველოსთან სამხედრო თანამშრომლობის სხვა
სხვა კალიბრზე. Მაგალითად, ორ მხრივ სამხედრო თანამშრომლობაზე მიიღოს საქართველოს სამხედრო გარანტიები თავდაცვის. Არსაუბრობენ და ძალიან ცუდია, მაგრამ თავისუფალი ვაჭრობის ერთ-ორჯერ გაისმა. Ну, адре ძველი იდეა ეს, უბრალოდ რაღაც ბოლო 4 წელი ამაზე ნაკლებად საუბრობდნენ. ამ ბოლო დროს ამაზე უფრო აქტიურად დაიწყო საუბარი. თავისუფალი ვაჭრობა ამერიკასა და საქართველოს შორის. ეს ამერიკას ამერიკა ამით არაფერს არ დაკარგავს, სამაგიეროდ ეს იქნება სიგნალი ყველასთვის, რომ ამერიკა პირდაპირ ეხმარება საქართველოს, რადგანაც მას საფრთხე მოკრება რუსეთიდან. როგორ შეიძლება ეს საქართველოს ხელისუფლებამ გამოიყენოს კიდევ უფრო მეტად, იმიტომ რომ ამ დროისთვის საქართველოს ხელისუფლებას აქვს დაბალანსებული პოლიტიკა რუსეთის მიმართ და ნებისმიერი განცხადება, რომელსაც აკეთებს ხელისუფლება, მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოს არ უნდა გააღიზიანოს რუსეთი და როგორ უნდა გააგრძელოს მან აცი პოლიტიკა, იგივე ამერიკასთან დაკავშირებით, იგივე რუსეთთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება ვთქვა, უნდა დარჩეს თუ არა რუსეთთან დაკავშირებით პოლიტიკა ისეთი როგორიც იყო აქამდე. Цитрам, ვერ დარჩება. ისეთი პოლიტიკა როგორიც აქამდე იყო, იქიდან გამომდინარე რომ მიმაჩნია რომ ეს უკვე წინააღმდეგობაში მოდის ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციებთან რუსეთთან მიმართებაში. Да, კიდევ იმის გამოც რომ ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც რუსეთს ამერიკის შეერთებული შტატები სანქციებს უწესებს მათ შორის საქართველოსში მისი ქმედებების გამო. აქამდე თუ შევხედავთ სანქციები რუსეთთან მიმართებაში ყოველთვის დაწესდა თავის დროზე, ხო ძალიან ღრმა ისტორიაში არ შევარო ჯოქს ჩექსონვენიკის დროზე აღარ წავალ, მაგრამ უკრაინასთან მიმართება, უკრაინა ე ანუ ერთი იყო რომ რუსეთის ქმედებები თვითონ რუსეთში მაგნიცკის სია და ასე შემდეგ და მეორე რუსეთის ქმედებები უკრაინაში. ხო, კრიმის ანექსია ცალკე სანქციებით ისჯება, აღმოსავლეთ უკრაინაში რუსეთის დესტრუქციული ქმედებები ცალკე სანქციებით ისჯება. ისჯებოდა. აკრავდა ბევრჯერ თქვა რომ ამერიკის სანქციები რუსეთთან დაკავშირებით, იქ იყო ნახსენები უკრაინა და არსად იყო ნახსენები საქართველო. მითუმეტეს ხა ნუ 2008 წლის ომის შემდეგაც კი ხო, სანქციებზე ლაპარაკი რუსეთთან მიმართებაში არ ყოფილა. ის რომ რუსეთი აი ამ ხნის განმავლობაში ესე აშკარად არღვევდა 6 პუნქტიან შეთანხმებას, ამაზეც არავის დაუწესებია ხო სანქციები აი ამ მომენტამდე, მაგრამ უკვე აი ამ სანქციებში, რომელსაც სულ რამდენიმე დღის წინ მოაწერა პრეზიდენტმა ტრამპმა ხელი, იქ შავი თეთრზე წერია, რომ 6 ჯერ არის საქართველოს ნახსენები. და მათ შორის რუსეთს უწესდება ეს სანქციები, იმიტომ რომ ის არღვევს 6 პუნქტიან შეთანხმებას, რომ ცოცავი ოკუპაცია მიმდინარეობს, რომ მეზობლებთან მიმართებაში აგრესიულ პოლიტიკას ეწევა და ასე შემდეგ. ანუ რუსეთის ქმედებები საქართველოში უკვე არის აი ამ სანქციების მიზეზი. და შესაბამისად საქართველოს ეხა ვეღარ დაიმალება აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ რუსეთის არ გაღიზიანება ცოტა ძნელი იქნება, იმიტომ რომ უკვე გაღიზიანდა. საქართველოს უკვე არის აი ამ პოლიტიკის ნაწილი, რომელსაც აწარმოებს ამერიკის შეერთებული შტატები და ეს უკვე ქაღალდზე წერია. ხო და საქართველოს ხელისუფლებას ალბათ გაუჭირდება იმ პოლიტიკის გაგრძელება, როდესაც მას რუსეთთან მიმართებაში ჰქონდა რბილი პოზიციები და ცდილობდა რომ სიტყვაზე არ გაღიზიანების პოლიტიკა ეწარმოებინა ისე, რომ ასე ვთქვათ, მკვეთრი არ ყოფილიყო რუსეთთან მიმართებაში. დღეს რაზეც მე ჩემ პირად დამოკიდებულება მაქვს, მიმაჩნია რომ ეს პოლიტიკა, ამ პოლიტიკას ბუნებრივია აქვს არსებობის უფლება და ცადა ქართულმა ოცნებამ ამ პოლიტიკის გატარება. მე არ მიმაჩნია რომ ამან რაიმე მოიტანა ფუნდამენტური თვალსაზრისით და სამაგეროდ რაღაცა მომენტში გააჩინა ილუზია, რომ თითქოს რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება და დეოკუპაცია შესაძლებელია, თუ კი საქართველოს რუსეთთან დაიწყებს დიალოგს. და რეალურად ეს ასე არ არის და თუ კი საქართველოს არ იქნება პრინციპული, თუ კი საქართველოს თვალს დახუჭავს რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე, ამან შეიძლება რაიმე შედეგი მოუტანოს საქართველოს. Ну, რეალურად ეს ეპოქა ჭალებში დასრულდა, იქიდან გამომდინარე რომ დავინახეთ რომ ამას შედეგი არ მოაქვს და ძალიან კარგია რომ საქართველოს გახდა ამერიკის სანქციების დაწესების მიზეზიც, იქიდან გამომდინარე რომ აი ამ შემთხვევაში უკვე ფაქტობრივად საქართველოს ხელისუფლებასაც ეზღუდება, ისევე როგორც ტრამპს შეუზღუდა კონგრესმა რეალურად რუსეთთან ურთიერთობის თავი
პირველადი გეგმა. ასევე პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად აი ამ ნაბიჯით საქართველოს ხელისუფლებასაც რაღაც დოზით ეზღუდება არ გაღიზიანების და უპრინციპო პოლიტიკის წარმოების საშუალება რუსეთთან. იქიდან გამომდინარე ეს უკვე მერე წინააღმდეგობაში მოვა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკასთან. ამიტომაც არის კარგი, რომ საქართველოს ხელისუფლებაზე მეტი ზეწოლა იქნება იმისთვის, რომ პოლიტიკა კორექტირება გაუკეთოს რუსეთთან მიმართებაში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ეს ილუზია, რომ რუსეთთან უპრინციპო დამოკიდებულებებით, დათმობებით, თვალის დახუჭვით რაიმე მოიგებს საქართველო, ეს ამბავი უნდა დამთავრდეს. ანუ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლების კორექტირებული პოლიტიკა უნდა გამოიყურებოდეს როგორ? ის უნდა იყოს უფრო მკვეთრი, უფრო პრინციპული რუსეთთან დაკავშირებით და ასევე საერთაშორისო არენაზეც ალბათ. დიახ, მე მგონია, რომ საქართველო სიმბოლურად პირველი ნაბიჯად შეიძლება გააკეთოს, შეიძლება სიმბოლურად მიუერთდეს ამერიკის დაწესებულ სანქციებს რუსეთთან მიმართებაში. ეს იქნება სწორი ნაბიჯი. ამერიკის შეერთებული შტატები ხვალ რომ ჩვენ საქმით ამტკიცებთ, რომ საქართველოს ვეხმარებით. ხო, საქართველოს ხო საქმით უნდა ამტკიცოს, რომ ის ასე ვთქვათ, მოკავშირეების პოლიტიკის ერთგულია და მისი პოლიტიკა იმის ასე ვთქვათ, მიმართულებაში ზის. ეს არის ძალიან ძალიან სწორი ნაბიჯი ეს იქნება. იქიდან გამომდინარე, ხო, საქართველოს რუსეთს შორის ну, რა თქმა უნდა, სანქციები საქართველოს მხრიდან ხა ისეთი მძიმე რუსეთზე არ იქნება, მაგრამ ეს იქნება მიერთება საქართველოს მხრიდან აი ამ სანქციების სულისკვეთებასთან მიერთება. რაც სწორი იქნება. მეორე მხრივ საქართველოს ცოცა ოკუპაციასთან მიმართებაში უნდა გაამკაცროს როგორც რიტორიკა, ასევე ქმედები. ну минимум ხელი მაინც არ უნდა ხელს არ შეუწყობს, ხელი მაინც არ უნდა შეუშალოს სამოქალაქო აქტივისტებს და სამოქალაქო აქტივობას ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ლოკალურ დონეზე რეალურად არც რუს ოკუპანტებზე და არც სეპარატისტებზე ფაქტობრივად ქართული წნეხი აღარ არსებობს. მათ თავისუფლად კომფორტულად შეუძლია გამყოფ ზოლზე დადგან ბანერი და არავის არ ეშინია რომ ამას რამე მოყვება. იგი ახლა მაგალითად ხმულების გავლება იგეგმება ხანძარ საწინააღმდეგო დამცავი რაღაცა ზოლის შექმნის ასე ვთქვათ მიზეზით. სამწუხაროდ რეალურად ფაქტობრივად არ არსებობს შეკავების მექანიზმი ლოკალურ დონეზე. იმ ადამიანს, რომელიც კონკრეტულად ასრულებს ამ სამუშაოს, ხმული გაყავს თუ ბანერს ამონტაჟებს, ერთი წამითაც არ გაივლებს თავში, რომ იმას შეიძლება ვიღაცა მესროდოს. ან იმას შეიძლება რაღაც მოუვიდეს. ანუ ასე არ შეიძლება. რეალურად სულ მუდმივი წნეხი უნდა იყოს ძალიან ბევრი ნაირი. მუდმივად იქ იმ ადგილას სულ მუდმივად საერთაშორისო პრესა უნდა იყოს, რაღაცა უნდა ხდებოდეს, ზეწოლა უნდა იყოს, ღამე მეორიგეობა უნდა იყოს, როგორც კი საშუალება იქნება, ის ბანერი უნდა გაქრეს იქიდან. ანუ ეს აუცილებელია. იქიდან გამომდინარე, რომ ლოკალურ დონეზე დისკომფორტი უნდა ქონდეს ყველას, მათ შორის სამხედროებს, იქ ვინც არიან, რომ აი ესეთი ნაბიჯებისთვის ის ადრე იქნება თუ გვიან დაიჭირა. და ასევე მე მიმაჩნია, რომ საქართველომ იურიდიული ბერკეტებიც უნდა ჩართოს. ეს ჩვეულებრივი დანაშაულია, რასაც სეპარატისტები და ამ შემთხვევაში რუსი ოკუპანტები ჩადიან, ადამიანების სახელებითა და გვარებით საქართველოს უნდა გაასამართლოს აი ამისთვის, რომ ისინი ფაქტობრივად რეალურად ართმევენ ადამიანს საკუთრებას. და შესაბამისად მე საერთაშორისო ძებნაში უნდა გადაეცენ ეს ადამიანები და საქართველოს რა ვიცი, რამდენი ხანია დაძდევს მიხეილ სააკაშვილს და ზდიოს იმ რუს ჯარისკაცებს თუ მაღალჩინოსნებს თუ დაბალჩინოსნებს, რომელიც ამ ბრძანებას იძლევა. ეს ჩვეულებრივი დანაშაულია და ამას იურიდიულადაც ასე ვთქვათ, ასე დაპირისპირება ჭირდება. და მე რწმუნებ, მე იმ ადამიანისთვის უფრო რთული იქნება ასეთი ნაბიჯის გადადგმა, როდესაც მას უკვე რუსეთის ტერიტორიის დატოვება გაუჭირდება და სხვაგან შეიძლება დააპატიმრონან, დააკავონან და ასე შემდეგ. იგივე გიგა 400-ის მკვლობასთან დაკავშირებით, რეალურად ის ტრაგედია, რაც მოხდა, ხო, არის ბრალი იმისა, რომ შეკავების მექანიზმი არ არსებობს ლოკალურ დონეზე. იქ მინიმუმ შეიარაღებული ადამიანი მაინც რომ ყოფილიყო, პატრული რომ მოძრაობდეს, სნაიპერი რომ იჯდეს ქართველი, ვერწმუნეთ კაზანჯოღლი თუ ვინც იყო, ესე გადმოსვლას ვერ გაბედავდა, რომ გადმოისეირნა და ადამიანს ესროლა თავში და მერე გადაისეირნა უკან, ესეთი რამები არ მოხდებოდა და არც ხდებოდა. სხვათა შორის, წინა წლებში
Могцевис сакитхи უკვე ეს ლოკალური შეკავების მექანიზმების საკითხი. Ასე რომ, საქართველოს მაქ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს და ძალიან პრინციპული უნდა იყოს ამ მიმართულებით და თუ ხელისუფლებას ამის გამბედაობა არ აქვს, ეს შეიძლება საზოგადოებამ გააკეთოს. Да, ак минимум са ხელისუფლება ხელი მაინც უნდა შეუწყოს. მე მახსოვს ეგ რაღაც განცხადებები, რომ როდესაც ცოცხალმა ოკუპაციამ საზოგადოებრივი პროტესტი გამოიწვია, ერთ-ერთი პარლამენტის წევრი ქართული ოსმობიდან ამბობდა, რომ ქართული დროშა რაღაც შნუროკივით კიდია და რაღაც პირიქით იმის ნაცვლად, რომ ისიც იქ ყოფილიყო ამ ადამიანებთან ერთად და როგორც საქართველოს პარლამენტის წევრს დააფიქსირებენ თავისი პოზიცია, პირიქით დაკნინება დაიწყო აი ამ პროტესტის, რომელიც აბსოლუტურად ლეგიტიმურია და მეცაც გეტყვით. Ано საზოგადოებას მეტის მოთხოვნის უფლებაც აქვს, მოწყალთაშურის ხელისუფლებიდანაც. Რაც შეეხება სანქციებს, რომელიც ახლახან დაუწესა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთს, ჩრდილოეთ კორეას და ირანს, აი ეს სანქციები რა გავლენას იქონიებს რუსეთზე? ბუნებრივია, ეხა იმედი არავის უნდა გქონდეს, რომ ამ სანქციებს შედეგები მოყვება ორ დღეში და ერთ წელიწადში. Санкции დაკათვლილია გრძელვადიან, ასე ვთქვათ, გრძელ ვადაზე და санкციები ძირითადად ეხება ორ სფეროს. სექტორული санкცია ფაქტობრივად ერთი ეხება ფინანსურ სფეროს და მეორე ეხება ენერგეტიკას. ორივე უმნიშვნელოვანესია რუსეთისთვის. ეს იმდენად მძიმე санкციებია, რომ ამაზე რეაგირება საქართველოს ბრიუსელმაც გააკეთა და ბრიუსელიც უკმაყოფილო იყო ამერიკის შეერთებული შტატების ამ ნაბიჯით. Тумца было განცხადებით თქუშინ გააკეთა ჟან-კლოდ იუნკერმა ევროკომისიის პრეზიდენტმა ეს განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ევროკავშირი კმაყოფილია იმით, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაითვალისწინა ევროკავშირის მოთხოვნები. თქვა უბრალოდ, რომ ისე შეეცვალა კანონ პროექტი, რომ ევროპული კომპანიები ნაკლებად დაზარალებულიყვნენ. მაგრამ თავისთავად ფაქტი, რომ ამან ევროკავშირის ერთგვარი გაღიზიანება გამოიწვია, მიანიშნებს თვითონ აი ამ სანქციების მნიშვნელობაზე და კალიბრზე და შედეგებზე. იმიტომ რომ აი ამ ასე ვთქვათ ენერგეტიკული სექტორის სანქციებით ფაქტობრივად შეიზღუდა ენერგეტიკულ პროექტებში დასავლური კომპანიების მონაწილეობა. Ано ეს საფრთხის ქვეშ აყენებს Nord Stream-ის პროექტს, სხვა რუსულ ევროპულ პროექტებს და ზოგადად მთლიანად ეს მილსადენებისა თუ სხვა რასაც აქამდე სანქციები არ შეხები. Და გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არის დარტყმა რუსეთის ენერგეტიკული სექტორისათვის და ტექნოლოგიების გარეშე, რომ ენერგეტიკა ვერ განვითარდება 21-ე საუკუნეში, ეს მეგონი ცხადზე ცხადია, რუსეთის ეკონომიკა დიდწილად ენერგეტიკაზე ჩამოკიდებული და ბუნებრივია ეს 5 წლიან და 10 წლიან პერსპექტივაში შემცირებული შემოსავალი და ბიუჯეტის დეფიციტს ნიშნავს რუსეთისთვის და მეორე ფინანსური დარტყმები სწორედ იმ ადამიანებზე, რომლებიც ყვებავენ ფაქტობრივად ვლადიმირ პუტინისა და რუსეთის პოლიტიკურ ელიტას. უნებრივია მეორე ნაბიჯი სწორედ მათზე დარტყმა და არა მხოლოდ მათზე, უბრალოდ უფრო ფართოა ეს კომპანიებსაც ეხება, სხვათაშორის რუსულს და საბანკო სფეროსაც ეხება, რაც ბუნებრივია გრძელვადიან პერსპექტივაში ჩემი აზრით გამოიწვევს არა მიკრო, არამედ მაკროეკონომიკურ დარტყმებს რუსეთის ეკონომიკისათვის, სერიოზულ მაკროფინანსურ დარტყმებს რუსეთის ეკონომიკისათვის, რაც მძიმედ გადასატანი იქნება. ამ რაღაც პერიოდში რუსეთი შეეგუა სანქციებს, სანქციების ქვეშ ცხოვრებას და რუბლიც დასტაბილურდა და ასე შემდეგ, ანუ სიტყვაზე ამან შეიძლება ტრაგედია არ გამოიწვია, მაგრამ ეს არის როგორც იცით, როდესაც წყლის წვეთი მუდმივად ერთ ადგილას ეცემა, თუ ეს პოლიტიკა გაგრძელდება და მე მგონია, რომ რუსეთი ამას უპასუხებს, გარდა იმისა, რომ დიპლომატები გამოაწევა 700 რამდენიღაცა, კიდე სხვა პასუხს გასცემს და ამას კიდე სხვა პასუხი მოყვება უკვე ამერიკის შეერთებული შტატებისგან, მე ველი კიდე უფრო პრინციპულ დაპირისპირებას და ეს ბუნებრივია კიდე უფრო მეტ წნეხს
შექმნის რუსეთზე, როგორც სახელმწიფოზე, და კიდევ უფრო დაასუსტებს მის ისედაც სუსტ და გაუმფიტულ ეკონომიკას. და სწორედ საქართველო აქ უნდა იყოს ძალიან ფხიზლად, ძალიან ჭკვიანად, რომ ის შესაძლებლობის ფანჯარა, რომელიც ჩემს აზრით ეხლაც ჩანს, განსაკუთრებით ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, უბრალოდ საქართველო მეტი ინიციატივა უნდა გამოიჩინოს აი ამ მიმართულებით და სამწუხაროა, რომ მარტო რეალურად პენსის ვიზიტისას ჩვენ დავინახეთ მარტო ერთი ინიციატივა, რომელიც ჩემი აზრით სულაც არ იყო დროული. იდეა თავისთავად ამერიკის წარმომადგენლის დანიშნვის არ არის ცუდი, მაგრამ ეს იდეა ჯერ ერთი როდესაც ამერიკამ უკრაინაში დანიშნა სპეცწარმომადგენელი კურტ უოკერი, მაშინ შეიძლებოდა გაჟღერებულიყო და ეს ადამიანი შეიძლებოდა ყოფილიყო სპეცწარმომადგენელი უკრაინასა და საქართველოში. ეს უფრო საინტერესო იდეა იქნებოდა. და მეორე, იცი რა, ასეთი იდეა ჯობია წინასწარ ასე ვთქვათ, გააგზავნო, შეათანხმო და თუ კი ასეთი მზადყოფნა არსებობს, შემდეგ უკვე ვიზიტისას ამის შესახებ უკვე განაცხადებენ ადამიანები უკვე როგორც შემდგარ ინიციატივაზე. მე დამაკალდა ინიციატივები საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ვიცე-პრეზიდენტი მზად არიან თამამი ნაბიჯებისთვის. ის შესაძლებლობის ფანჯარა, რომელიც ჩდება და რომელიც აშკარაა, იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის განცხადებებიდან გამომდინარე, ჩვენ ვხედავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის თამამი ნაბიჯებისთვის. ეს უნდა გამოიყენოს საქართველომ და შეთავაზება და ინიციატივაზე უნდა გააგზავნოს ვაშინგტონში. გიორგი, 8 აგვისტოს რუსეთის პრეზიდენტი ჩადის ოკუპირებულ აფხაზეთში, უკვე დაანონსეს მათ ამ ნაბიჯის შესახებ. ეს ალბათ რუსეთის პირველი რეაქცია არის ამ ყველაფერთან დაკავშირებით. რა შეიძლება კიდევ, რა ნაბიჯები შეიძლება კიდევ გადადგას რუსეთმა? რა შეეხება ვლადიმირ პუტინის ვიზიტს, რომელიც ჩემი აზრით პასუხი იყო Майк Пенсис визитзе, არა მხოლოდ საქართველოს უპასუხა რუსეთმა ეგრეთ წოდებულად Пенсис визитს. სხვადასხვა ბალტიისპირეთში ბოლო 3 დღის წინ 6-მა სამხედრო თვითმფრინავმა რუსულმა დაარღვიო საჰაერო სივრცე და იქ საკმაოდ საგანგაშო ვითარება შეიქმნა. ნატოს სამხედრო თვითმფრინავებმა გააძევეს რუსულ თვითმფრინავების სივრციდან, მეც ასგეთვით ფინური ავიაციაც კი აფრინდა ამ შემთხვევაში, რომელიც ნატოს წევრი არ არის, იმდენად შემაშფოთებელი იყო რუსული ავიაგამანადგურებლების ქმედება. მეორე მხრივ რუსეთი აანონსებს ვიზიტს აფხაზეთში და ზუსტად ოკუპაციის დღეს 8 აგვისტოს. ხო, ეს არის, მოდი ასე ვთქვათ, უსუსური პასუხი იმაზე, რაც დაინახა და მოისმინა რუსეთმა. ამით რუსეთს იმის თქვა უნდა, რომ ის არც ბალტიისპირეთში აპირებს რაღაცაზე უკან დახევას და თათი დაადო აფხაზეთს და თქვა, რომ ეს კვლავაც ჩემია, მიუხედავად იმისა, გინდა პენსი ჩამოვიდეს და გინდა ვინც არ უნდა ჩამოვიდეს, ჩემი პოლიტიკა არის ჩემი პოლიტიკა და მე ამას გავაგრძელებ. და მიუხედავად განცხადებებისა, რაც გააკეთა პენსმა. ბუნებრივია და ჩვენ ასევე უნდა ველოდოთ, მე არ მგონია, რომ ამას მოყვეს რაღაცა ფართომასშტაბიანი პროვოკაცია ან სამხედრო მოქმედება ან რამე მსგავსი, მაგრამ მე ველოდები იგივე მწოცავი ოკუპაციის ახალი ტემპებით განახლებას და რუსულ პროვოკაციებს, რომელიც მუდმივად იქნება აი ამ პროცესის თანმდევი. რა უნდა უპასუხოს ამ ყველაფერზე საქართველომ? აი სწორედ ეს არის, საქართველო აქ არ უნდა გაჩუნდეს. საქართველომ უნდა რაც შეიძლება მეტი სამხედრო წვრთნა ჩაატაროს, რაც შეიძლება მეტი დასავლელი ლიდერი ჩამოიყვანოს და ღობეზე ჯდომას თავი დაანებოს. ანუ ღობეზე ჯდომა აქამდე საქართველოს პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში და დასავლთან მიმართებაში იყო ღობეზე ჯდომა. იჯდა ამ ღობეზე და ხანაკეთ მოტრიალდებოდა, ხანაკეთ მოტრიალდებოდა, ქარი საიდანაც დაუბერავდა და ასე შემდეგ, ხო? ეხა უკვე ეს წრე ძალიან დავიწროვდა და დროა რომ საქართველო ჩამოხდეს ამ ღობიდან და ბოლომდე მიუერთდეს იმ პოლიტიკას, სრულიად თანხვედრაში მოიყვანოს თავისი პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში, მისი მთავარი მოკავშირეების პოლიტიკასთან. და ეს კარგი იქნება, ანუ ორაზროვნობას გაფანტავს და საქართველოს მიცემს უფრო ანუ ძლავრი ნაბიჯების გადადგმის საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის.